ჯობათ მეგობრებო, მე ვარ არა და მე და თქვენ მიხვდით ჩემს არხზე. დღეს მივიღებთ თქვენთვის ახალ ვიდეოს. მოკლედ, ძალიან მხია, ძალიან სასმელი ხო და ძალიან მო. ძალიან მაგ, ძალიან დღეს, ძალიან კარგი. ძალიან, ძალიან ხალია ლამაზად. ძალიან, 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 ძალიან ხალია ლამაზად. ძალიან ხშირი, ძალიან, მე ძალიან ხშირი, ძალიან, ძალიან, მაგ, ძალიან მაგარი, ძალიან მო. ძალიან საჩემი ისი ძალიან, ძალიან მაგრაკა. ისი ძალიან, ძალიან კარგი, ძალიან საყვარელი, ძალიან ლამაზად. ძალიან, ძალიან ლამაზად. ძალიან, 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 ძალიან მიყვარს, ძალიან, ძალიან მაწუხებს. ძალიან ლამაზად. ძალიან ხდება, ძალიან ბევრი სხვა ძალიან ჭირდა და ძალიან ლამაზად, ძალიან მაგარი, ძალიან კარგი, ძალიან ბევრი რომ ძალიან ბევრი ძალიან ბევრი მთხო. ძალიან ბევრი, ძალიან ბევრი სხვა, ძალიან ბევრი, ძალიან მიყვარს, ძალიან, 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 ძალიან